Dimitri Gozalishvili. Play the harp, the play, play the bass, and a sounding chop, the brass, play the bass, the chop, play the top, the blue kid, the duke of soul, yeah, the ray kicker, play the links on the same, the trash rocking out the black fish, and the belt and the sprat, I know where is that, I know what blows, fish blows, under the sea, under the sea, when the sun is beginning to begin, it's music to me, what do they got about us then, we got a hand to catch a man. This little flame here, no more to drink here under the sea. Under the sea, when the sunbeam begins to begin, it's music to me. What do they got? A lot of sand. They got a half to take a bend. This little flame here, no more to drink here under the sea. Cutting a rock here under the sea. If they don't think we know how to change her, that's why it's harder. Under the water, yowing in locker, yowing in mocker, under the sea. Woo! Bravo! Bravo! Dimitri Ramagari Gatsikhar Moklet. Da Radgan Shekhar, pirveli ladies. Okros ghilakis plobeli, moi davisqot magazgan. Მაკაკთოთ. გამარჯობა დიმიტრი. გამარჯობათ. გილოცავთ დედის დაბადების დღეს პირველ რიგში. მადლობა დიდი, მადლობა, მადლობა. დიმიტრი, მე ვფიქრობ, რომ შენ ხარ მსახიობად დაბადებული. Ну, ყოველ შემთხვევაში, რომ გამოდიხარ სცენაზე, მე კარგ ხასიათზე ვდგები. თან ისე ახერხებ, რომ დარბაზიც აიყოლიო. გამოგდის ნამდვილად. მადლობა. დიდი. მე მგონია შენ ამ საქმეს უნდა გაყვედა, აუცილებლად გამოხვალ კარგი მსახიობი. დიდი მადლობა. ეხლაც არა გიშავს რა. მადლობა, ჭოლად ქვერას გვეტყვით. მომავალი არტისტი. მე და ძმა დიდი ხნის მაკაცები ვართ. აჰა. ის ჩვენთან თამაშობდა სპექტაკლში სკრუჯის ბავშვობას. და წელს ამ პროექტმა წაგვართვა მისი თავი. მაგრამ გაცილებით უფრო კარგ საქმეში აღმოჩნდა ჩემი ადგილი. გენაცვალე ძალიან კარგი ბიჭი კარგი. არაჩვეულებრივი. გისურვებ ძალიან დიდ წარმატებას. ხო, ყველას აიღოს ტელეფონი, დაგირეკოს, მოგცეს ხმა, იმიტომ რომ შენახარ ჩემი ჯილა. გენაცვალე ჩემო კარგი. ზალიკო რას გეტყვის? ესე იგი, ახლა ნელა ეს კდება საიდუმლოა, თორმე აგერ სპექტაკლში თამაშობდა ჭოლასთან. უკვე აი რაღაცა ჩამოყალიბდა. სერიოზული ახმოვანებ ფილმებს, რა ვიცი, კარგად ვღერი ძალიან, ძალიან რაოხრივი ნიჭის პატრონი ხარ შენ და ყოველ შემთხვევაში მე რომ მუსკომედიის თეატრის დირექტორი იყო, უკვე დაგაბევებდი რა. იმიტომ შენი თუ გაყვები ამ სფეროს, იქ ნამდვილად გექნება შენი ადგილი. თუმცა მე გისურვებ, რომ აა მაყურებელმას დაგიჭიროს ახლა შემხარი, იმიტომ რომ ამ პროექტს საბოლოო ჯამში მაყურებელი წვეთს, ვინ იქნება ფინალში. შენ იმდენად მომხიბლავი ბიჭი ხარ, რომ დარწმუნებული ვარ, ასეც იქნება და მაყურებლის სიმპათიაც გექნება, ასე რომ წარმატებები და წარმატებები კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა ჟიურის, მე კი მაყურებელს მოუწოდებ, თუ გსურთ რომ დიმიტრი იხილოთ ფინალში, ამისათვის მხოლოდ და მხოლოდ უნდა მოიმარჯოთ მობილური ტელეფონები და დაურეკოთ მას ნომერზე 093-300-307. და ხურვალი აპოგის მედებით გავასილოთ დიმიტრი გოზალიშვილი. ბრავო დიმიტრი.